როგორ ვითარდება საქართველოში ჯანდაცვა, რა სიახლეები გვაქვს და რა პრობლემები გვაქვს, ასევე ამის შესახებ ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. ჩვენ დღეს სამედიცინო ტრანსპორტირების თემაზე უნდა ვისაუბროთ ძირითადად. და წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს, სამედიცინო კორპორაცია ევექსის დედათა და ბავშვთა სამსახურის ხელმძღვანელს ბატონ დავით ციბაძეს და მეიოს კლინიკის მედიცინის დოქტორს ქალბატონ შერი ქროუს, რომელიც საქართველოში ამერიკიდან ჩამოვიდა და ქართველ ექიმებს ამერიკულ გამოცდილებას გაუზიარებს კლინიკურ დარგში. ჩვენ ყოველას ცხოვრებაში ერთხელ მაინც გამოგვიწახებია სასწრაფო დახმარება, ან ჩვენ დაგჭურებია, ან ჩვენ სახლობლებს დაჭურებიათ და ყველაზე მეტად სწორედ იმ დროს ნერვიულობთ, როდესაც აი ტრანსპორტირება ხორციელდება, ხო? ვღელავთ იმაზე, რომ დროულად მივიდეთ და ასე შემდეგ. და რამდენადაც ვიცით, სწორი ტრანსპორტირების შემთხვევაში 4-ჯერ ცირდება რისკები და ასე შემდეგ, 4-ჯერ უფრო უსაფრთხოა. რა სიახლეები გააცანით ამ თვალსაზრისით ქართველ ექიმებს? რა ხდება ამ ხრივ სოფლიო პრაქტიკაში, საინტერესო? დოქტორ ქროუ. Yes. So we are in the process of having more discussion about the transport process in Georgia. We've brought several physicians from the Mayo Clinic that have been leaders in our study of neonatal pediatrics in the United States. On Sunday, we'll have a conference and we'll have a discussion between leaders in Georgia and the experts in Mayo Clinic that have been leaders in our და ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვების ტრანსპორტირება იმისთვის, რომ შემდგომ, როდესაც ეს არის კრიტიკული მდგომარეობა, ბევრად უფრო უკეთეს შედეგი იყოს მიღებული. ბატონ დავით, რა იგულისხმება გამართული სამედიცინო ტრანსპორტის სისტემაში? მანქანაში მყოფი ექიმის მოქმედებას უნდა უწევდეს თუ არა კოორდინაცია ცენტრი და ამ მეთოდის დანერგვის შესახებ საქართველოში? მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა ვისარგებლო და მიულოცო მეიოს კლინიკას. 2014 წელს გახდა ნომერ პირველი კლინიკა ამერიკის შეერთებულ შტატებში. რაც შეეხება თქვენ დასმულ შეკითხვას, ნუ როგორც ქალბატონმა დოქტორ ქროუმ აღნიშნა, ეს არის საკმაოდ კომპლექსური საკითხი. ეს არ არის რომელიღაცა ერთი რომელიმე თემის ამოწურვით დამთავრებული პრობლემა. ამ კომპლექსურად არის საჭირო მიდგომა აი ამ საკითხის მიმართ. ეს არის აუცილებლად დრო, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია სხვადასხვა დაავადებების დროს, განსაკუთრებით ბავშვებში. უნდა სწორედ მოხდეს როგორც დიდებში, აი დიდების მაგალითზე გეტყვით, რომ 90 წუთი არის, როდესაც ინსულტის დროს პაციენტი უკვე უნდა იყოს მოთავსებული შესაბამის კლინიკაში. 3 საათია მინიმალური დრო, როდესაც ინფარქტის დროს პაციენტი უკვე კათეტერიზაციის ლაბორატორიაში უნდა იყოს. ის არსებობს, რასაკვირველია ეს წესები. ასევე ხდება ბავშვებშიც. Ну, მეორე რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ასევე აღჭურვილობა და ექიმების სათანადო მომზადება და ექიმების სათანადო მომზადებაზეა სწორედ დამოკიდებული დაავადების სწორი ამოცნობა. მით უმეტეს ახალშობილებში, როდესაც ბავშვი ახლა დაბადებულია და მისი დაავადება, თქვათ, იმის დამიხედვით, თუ რა ტიპის არის ეს დაავადება, შესაბამის კლინიკაში უნდა მოხდეს მისი გადაყვანა. ვინაიდან, თქვათ, ნეიროლოგიური დაავადებების დროს არის კლინიკები, სადაც უპირატესობა და მნიშვნელოვანი ჩარევები ხდება გარკვეული ტიპის კლინიკებში. გულის მანკების დროს, თქვათ, არ შეიძლება ზოგადი რეანიმაციის განყოფილებაში მიყვანა პაციენტის. ანუ მიზანმიმართულ ტრანსპორტირებასაც მათ შორის ძალიან დიდი მნიშვნელობა. თქვენ ტრენინგი ახსენეთ, ბატონ დავით, ჩვენს მაყურებელს შევახსენოთ, რომ ქალბატონმა ქროუმ ჩაუტარა ტრენინგი უკვე ქართველ ექიმებს განათლების ამაღლების თვალსაზრისით. რა თემებს შეეხებოდა დოქტორ ქროუს ტრენინგი და დაახლოებით რამდენი ქართველი ექიმი და ტრენინგი და ასე რომ თქვათ გადამზადდა? So we're very excited about the training that's happening. ძალიან მოხარულები ვართ, რომ მოგვეცა საშუალება ამ ტრენინგების ჩატარების. ჩვენ 26 ექიმს და ექთანს ვამზადებთ ამჟამად, რათა მაქსიმალურად გადავცეთ ეს ფუნდამენტალური ასპექტები, რომლებიც შეეხება რასაკვირველია უკვე რეანიმაციაში მოთავსებული პაციენტის მართვას. და რასაკვირველია აქცენტი გვაქვს არა მხოლოდ თბილისზე, არამედ ასევე
რეგიონებზე. ანუ ჩვენ დასაკვირვებლად ვაკეთებთ აქცენტს იმ კლინიკების ექიმების ტრეინინგზე, სადაც სავარაუდოდ ესე იგი ყოველდღე უფრო მაღალი ალბათობა იმისა, რომ ბავშვი იყოს მიყვანილი გარკვეულ ჯანმრთელობის პრობლემასთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანია ტრანსპორტირება, უაღრესად მნიშვნელოვანია, ამიტომ საჭიროა ამ ექიმების ექცენებისთვის ტრენინგების ჩატარება, რათა მათ იცოდნენ, როგორ მართონ სწორად ბავშვი, როდესაც ეს პირველი საათები არის კრიტიკული მნიშვნელობის. და შეიძლება იცით, აი ამ პირველი საათებში მართვის შედეგად არც კი გახდეს საჭირო დავუშვათ ამ ბავშვის გადაყვანა უფრო სხვა სპეციალიზებულ კლინიკაში. აი უფრო კონკრეტულად, სუნთქვის პრობლემები ექნებათ ხოლმე ხშირად ახალშობილებს? აი ამ ხრივ რაიმე სიახლეები თუ ვთქვათ მეიოს კლინიკამ თუ გააცნო ქართველ ექიმებს საინტერესო? დასაკვირველია, ახალშობილის დაბადების დროს სუნთქვის პრობლემები ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო პრობლემა არის, რომელიც შეიძლება გამოწვეულიყოს ძალიან ბევრი სხვადასხვა მიზეზით. როგორც აღნიშნე უკვე, შეიძლება იყოს გულის თანდაყოლილი მანკით გამოწვეული, შეიძლება თვითონ რესპირატორული დისტრეს სინდრომს ეძახით, როდესაც ხდება კონკრეტულად ფილტვის დაზიანებების გამო ხდება ინფექციის და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ძალიან დიდი წარმატებით დაინერგა მთელ მსოფლიოში მედიკამენტი, ესეთი სურფაქტანტი, რომელიც სხვადასხვა სახელებით გამოდის მთელი მსოფლიოს მასშტაბით. და ეს სურფაქტანტის, ვთქვათ, ინსტალაცია, ანუ შეყვანა ხდება ფილტვებში პირდაპირ. და მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება დროულად მოხდეს ამის გაკეთება. ტრანსპორტირების დროს ჩვენ ვკარგავთ რაღაცა გარკვეულ დროს იმისთვის, რომ სურფაქტანტი შევიყვანოთ. და შესაბამისად, ეს არა მარტო მესამე დონის კლინიკებში უნდა გაკეთდეს, სადაც საბოლოოდ ბავშვი ხდება, არამედ შესაძლებელია ეს გაკეთდეს, ვთქვათ, ადგილზე, როდესაც ემერჯენსის მანქანა, გადაულ რეფერალური მანქანა მივა ადგილზე და სანამ წაიყვანს პაციენტს, მანამ და გაკეთდეს ეს. ამისთვის ვთქვათ, ძალიან კარგი ვარიანტი არის ევექსის ქსელის ქსელური პრინციპით მართვა, ვინაიდან ვთქვათ მენეჯმენტი ერთია და ამის დანერგვა ბევრად იოლი იქნება ესეთ სიტუაციებში. რასაკვირველია, არის ბევრი სხვა მედიკამენტებიც, როგორიც არის ვთქვათ კრიტიკული გულის თანდაყოლილი ანომალიების დროს, რომ დრო არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ პაციენტმა მიასწროს შესაბამის საოპერაციოში. ეს არის ინდომეტაცინი, ეს არის პროსტაგლანდინი. ესენი ყველაფერი ჩვენ წინა გვაქვს ამის დანერგვა და ჩვენ მეიოს კლინიკის ექიმებთან ერთად ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ 9-ში ველოდებით ჩამოდის 5 პროფესორი, 5 ექიმი, ნეონატოლოგიური თიმი, ასე ვთქვათ, მეიოს კლინიკიდან და კონფერენციაში ისინიც იღებენ მონაწილეობას. აი საინტერესო დოქტორ ქროუს მოსაზრება იმის შესახებ, ალბათ რაღაც გარკვეულ წილად დაკვირვებას ავით აწარმოა მან და მქონდა შესაძლებლობა რომ გაცნობოდა ვთქვათ ქართულ მედიცინას. როგორ ფიქრობთ, კიდევ სხვა რასახის სერვისების გაუმჯობესება არის საჭირო იმისთვის, რომ აი მნიშვნელოვნად გაიზარდოს დედათა და ბავშვთა გადარჩენადობის მაჩვენებელი? So I think first of all there's a lot of good news for the reason that the clinic has now made 6 visits here over the course of 2.5 years. ჯერ მინდა აღნიშნო, რომ 2.5 წლის განმავლობაში მეიოს კლინიკა რეგულარულად ჩამოდის, უკვე დაახლოებით 6 ვიზიტი ქონდა ასეთი. ჩვენ ნამდვილად გვაქვს რეგულარული შეხვედრები ექიმებთან, ექსპერტთან და ნამდვილად ძალიან შთამბეჭდავია ის ენთუზიაზმი, რაც ქართულ ჯანდაცვის სფეროს პროფესიონალებს გააჩნიათ. და ეს ყველაფერი იმდენად ახლოს არის ჩვენს პრაქტიკასთან, რაც გვაქვს მეიოს კლინიკაში. ნამდვილად ეს ძალიან გვახარებს. ჯანდაცვის სისტემები, ზოგადად ეს იქნება ამერიკული სისტემები თუ საქართველოს სისტემები, ყოველთვის არის საჭირო რაღაცის გაუმჯობესება, განსაკუთრებით დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობის სფეროში, საჭიროა საგანმანათლებლო პროგრამების განხორციელება. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანი, პროფესიონალი, რომელიც დგას პაციენტის ლოგინთან, მას უნდა კარგად ესმოდეს, რომ არის რაღაცა შეზღუდული დრო, როდესაც შესაძლებელია
შესაძლებელი არის მაქსიმალურად ოპტიმიზაცია გაუმჯობესება დედათა და ბავშვთა ჯანმრთელობის და იცით შედეგებზე ზეგავლენა შეიძლება არა მაინდამაინც მაღალ ტექნოლოგიური საშუალებებით. ეს არის ძირითადი უნარები ექიმების გარდა ამისა გარკვეულწილად ძალიან მნიშვნელოვანია როდის იწყება ანტიბიოტიკების ადმინისტრირება სწორედ იყოს შერჩეული ეს ანტიბიოტიკები. ანუ ეს არის პროცესები ის ჩვენთანგანი რომელიც ყოველდღურად მუშაობს რეაბილიტაციის განყოფილებებში რეანიმაციაში და ასე შემდეგ. ჩვენ ვიცით მუდმივად გვაქვს შეხება ბავშვთან, დედასთან, რომელსაც დავუშვათ შეიძლება კრიტიკული მდგომარეობა ჰქონდეს და ჩვენ გვესმის რამდენად მნიშვნელოვანია სწორი მიდგომა. ამიტომაც ეს ტრეინინგ პროგრამები ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ გვინდა გადავცეთ ის გამოცდილება, რაც ჩვენ გაგვაჩნია ქართულ კლინიკოსებს და ექთნებს და იცით აი ესეც ძალიან დიდ პოზიტივს შეიძლება. დიდი მადლობა სტუმრობისთვის.